სწორედ როგორ აჩვენებენ აი ამ გამოცდილებას გამომცემლები და მე მინდა მარიამს ვკითხო ამ შემთხვევაში იმ ძირითადი ტექსტების შესახებ, რომლებიც დაბეჭდილი წიგნების სახით თქვენ აჩუქეთ მკითხველ საზოგადოებას. წარმოდგენილიც არის გარკვეულწილად. დიო მშვიდობის. Მოგესალმებით, მესალმებით მაყურებელს. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა პალტრაილს აქტიური თანამშრომლობისთვის. გიორგი, შენ გამხსნელ სიტყვაში ზუსტად თქვიდა შეაჯამე როგორი აქტიური წელი იყო, როგორც დადებით თვალსაზრისით ეს პოსტპანდემიური პერიოდი იყო, ასევე რაღაც მომენტში შემოვიდა ჩვენთან ომი და ცოტა განცდა იმის უსაფრთხოების შეგველახა და დაძაბულობა და ზუსტად ის წიგნები, რომელიც ახლა მე თქვენთან წამოვიღე და ამით მინდა შევაჯამო გამოცემა პალტრაილის წელი, თითქმის ემოციურად მიყვება ყველა ამ მოვლენას. პირველი წიგნი, რომელიც მე მინდა თქვენთან წარმოვადგენ, არის უილიამ ფოლკნერის იგავი. ზაზაჭულაძის თარგმანი არის და ფანტასტიკური მთარგმნელის. პირველად ითარგმნა ქართულ ენაზე და მინდა აქედან ამოვიკრო პატარა ამონარიდი. მოქმედება ვითარდება საფრანგეთში პირველი მსოფლიო ომის დროს და ეს არის ამბავი ომზე. თითქმის საომარი მოქმედებების გარეშე ამბავი კი ასეთია. კარლი სტეფანე ჯარისკაცებს უბრძანებს არ გადავიდნენ შეტევაზე. მიზეზი? ამ უასწრობის ომის მოსათავებლად მხოლოდ ერთი სიტყვა: გვეყოფა უნდა ითქვას და ეს სიტყვა ითქვა. და იმედი მაქვს, რომ ვიტყვით ამ სიტყვას ჩვენ არა მხოლოდ რუსეთ-უკრაინის ომის დროს, არამედ ჩვენთანაც ისეთი სიტუაცია და ჩვენც ვიტყვით ამ კმარას, ჩვენ მოძმე აფხაზეთ. არის კრებული, რომელიც უკრაინელი ავტორების. კი ბატონო, თანამედროვე უკრაინელი პოეტების კრებული, რომელიც ძალიან მალევე ვთარგმნეთ საომარი მოქმედებების საპასუხოდ. შოთა იათაშვილი არის მთარგმნელი და ეს კრებული არის სრულიად. შეიძლება რომ აი მაყურებელს ვაწერო. საქველმოქმედო ამ წიგნში გადახდილი თანხა სრულად ირიცხება უკრაინელი ხალხის დასახმარებელ ფონდში. გამოცემიდან 500-ზე მეტი ეგზემპლარი არის უკვე გაყიდული და დღემდე შეუძლია კითხოს და მსურველ შეიძინოს წიგნის მაღაზიებში. თანამედროვე უკრაინელი პოეტების კრებული არის და ყდის დიზაინერიც არის ჩვენი უკრაინელი დიზაინერი იულია კირაკოსოვა და ესეც მინდოდა რომ მეთქვა. სხვადასხვა ამ წიგნის პრეზენტაცია გქონდა მწერალთა სახლში. და პოეტებმა გამოაგზავნეს ვიდეო ჩანაწერები, სადაც კითხულობენ ამ ლექსებს საომარი მდგომარეობის ფონზე და საკმაოდ ემოციური და მძიმე კადრები და მძიმე სანახავი იყო. ასევე მინდა ვთქვა, ბარემრადგან ამ თემატიკას და ომის თემატიკას მივყვებით, გურამოდი შარიას დემნულთა უღელტეხილი, რომელიც საკმაოდ სიმბოლური გამოდგა, რადგან რაულ ჩელაჩავას თარგმანი არის და ბატონმა რაულმა თარგმანი დაიწყო, ზუსტად მეორე დილის დაიწყო ომი. ეს არის ჩვენი ერთგვარი თანადგომა უკრაინელი მოძმეების. ეს თითქოს სტრატეგიით ბიტკოშ გაერთიანებული ორი ერი ვართ და ჩვენი მხრიდან ეს მხარდაჭერა. ძალიან მოკლედ რო ვთქვა სხვა წიგნებზეც და მე ზვიადსაც მინდა ვკითხო. კოვიცად შევეხეთ და შევეხეთ ჩვენ არაერთ უცხოელ ავტორს, რომელიც გვესტუმრა საქართველოში და მოდი გადავალ ფედერიკ ბეგვედერს და დამბა ატლანტის ოკეანის პირისპირ. ფრედერიკე თქვენთანაც იყო სტუმრად ეთერში. გიორგი და თქვენ თუმას პენძლეთ ეროვნულ ბიბლიოთეკაში საკმაოდ ანშლაგით ჩაიარა. კი, მე მგონია რომ ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წლის მოვლენა ნამდვილად ლიტერატურული თვალსაზრისით. მე არც მინახავს ეროვნულ ბიბლიოთეკაში ამდენი ადამიანი თავმოყრილი. რეალურად ეს რაღაცა როკ ვარსკვლავის სტუმრობას გავდა და ძალიან სასიამოვნოა, როდესაც მოგწონს არ მოგწონს ავტორი, ღრმად მიგაჩნია თუ არა ეს სხვა საკითხი. ხია, მაგრამ ზოგადად სასიამოვნოა, რომ კონკრეტულ ავტორს მსგავსი ტიპის პოპულარობა შეიძლება ქონდეს თან სხვა ქვეყანაში. თვითონაც სასიამოვნოდ გაოცებული იყო და ისეთი მუხტი წავიდა, რომ ერთის ვიღებ როდის დაბრუნდება და ზუსტად ეს მასპინდლებს კიდევ ერთხელ. მისი ციგე დამბა ატლანტის ოკეანის პირისპირ არის ერთგვარი ჩანაწერები კოვიდის პერიოდში და ზუსტად ამ ციგნის შესავალში ნახავთ, რომ ბეგვედერი ამბობს, თითქოს ეს კოვიდ პანდემია იყო ბუნების პასუხი ადამიანის ქმედებაზე, რაც ჩვენ დანაშაული გვაქვს ჩადენილი ბუნების წინაშე. ასევე, რადგან მიყვებით ჩვენ უცხოელი ავტორების სტუმრობას, არ შემიძლია არ თქვა იკიგაის ერთ-ერთი თანაავტორის ფრანსისკ მირალესის სტუმრობა საქართველოში. იკიგაი თვითონ ეს წიგნი ბესტსელერია გამოსვლის დღიდან და ერთ კვირაში ტირაჟი სრულად ამოიწურა, საკმაოდ მასშტაბურ ტირაჟზე არის საუბარი. შემდეგ უკვე გავმართეთ შეხვედრაც
ბათუმში, თუმცა ბათუმში ფრენსკმავე აღარ მოახერხა ჩამოსვლა და ონლაინ მიმართა დამსწრე აუდიტორიას და ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ არა მარტო თბილისში, არამედ რეგიონებშიც გავმართოთ ხოლმე ლიტერატურული შეხვედრები, ტურნეები და წიგნის პრეზენტაციები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვფიქრობ ნებისმიერი მკითხველისთვის და გიორგი შენ სწორად თქვი, როდესაც ავტორს პირადად ხვდები, ეს სხვა ემოცია არის, სხვა მუხტი არის და ჩვენთვის როგორც გამომცემლებისთვის ძალიან დიდი მოტივაცია არის იმისთვის, რომ ეს მუდმივ რეჟიმში და კიდევ უფრო ხშირ-ხშირად გავაკეთოთ ხოლმე, იმიტომ რომ იმხელა ემოცია არის, ეს ალბათ 2022 წლის განმავლობაში ყველას გამოყვა ერთად და იმედია, რომ ეს იმხელა 2 წლიანი წვეტის შემდეგ. Ако ვიტყვი ანიერნოს, ესეც ლიტერატურის დარგში ერთ-ერთი აღსანიშნული თემა არის, ანიერნომ 2022 წლის ნობელის პრემია აიღო ლიტერატურის დარგში და ლიტერე ინვენტეს სერიაში გვაქვს გამოცემული ანიერნო, ესეც მინდა რა ჩვენო მაყურებელს და იასამნისფერი შეფუთვით. ცოტა შორის ტრენდული არის 2023 წლისთვის ეს ფერი. და ლიტერე ინვენტეს სერიაში ჩვენ მკითხველი აღმოაჩენს არაერთ ავტორს, რომელიც საკმაოდ შთამბეჭდავი და მასშტაბური არის და არაერთი პრემიის ლაურეატი ავტორები გვაქვს გამოცემული. და ერთი ფულს რაც მინდა თქვა, ეს არის კოლინ ჰუვერის ყველაფერი მთავრდება ჩვენით. ეს არის სოფლიო ბესტსელერი. ქართველი მკითხველი ამ წიგნს ელოდებოდა ჯერ კიდევ ინგლისური ეგზემპლარის გამოსვლის დღიდან და ჩვენ ვთარგმნეთ ქართულად წლის ბესტსელერის სერიაშია და მართლაც ამართლებს ამ სერიის დასახელებას და ეს არის ამბავი. თითქოს წყულსა და ერთი შეხვედით ძალიან მარტივი არის, მაგრამ ჩვენ ადამიანებს ჩვევია ხოლმე, სხვაგვარად გაკრიტიკება და ვფიქრობ, რომ აიცი რა ამ სიტუაციაში მე ასე არ მოვიქცეოდი და სხვა სხვის უმში ბრძენია ეს ჩვევია ხოლმე და ზუსტად ამ წიგნსაც წაიკითხავს მკითხველი, მიხვდება რომ არსებობს სიტუაციები, რაც გარედან დანახული სხვანაირად ჩანს და აი კონკრეტულ სიტუაციაში შეიძლება ზუსტად იქისავე მოიქცე და ამიტომ მეტად რომ აი ამით დამესრულებია. ცხინვალე მონაგარია, გილოცავთ კიდევ ერთხელ და წარმატებას გისურვებთ.